განათლების ministri Kutaisi საერთაშორისო უნივერსიტეტში იმყოფებოდა გიორგი ამილახვარის სტუდენტებს შეხვდა და უნივერსიტეტის საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურას გაიცნო. Ministris ხელმძღვანელობით Kutaisi საერთაშორისო უნივერსიტეტში რექტორთა კონფერენციაც გაიმართა. Ღონისძიებაში მონაწილეობა საქართველოს ავტორიზებული უმაღლესი საჯარო და კერძო საგანმანათლებლო დაწესებულებების რექტორებმა მიიღეს. Კონფერენციის მონაწილეებმა განიხილეს უნივერსიტეტების გამოწვევები იმშელის მათი გადაჭრის გზებზე და ისაუბრეს დაგეგმილ რეფორმებსა და დასახულ ამოცანებზე უმაღლესი განათლების მიმართულებით. დავათვალიერეთ ის მომდევნო ფაზების მასშტაბური სამშენებლო პროექტები, რომელიც ახლა კამპუსზე მიმდინარეობს, როგორც სასწავლო კორპუსები, ასევე საერთო საცხოვრებლები, ბიბლიოთეკა და კაფეტერიის შენობები. Ეს ყველაფერი ნამდვილად ქმნის თანამედროვე საერთაშორისო კამპუს, არამხოლოდ საქართველოში, არამედ მთელი რეგიონის მასშტაბით. Და დღეს ასევე უნივერსიტეტში ვიზიტის ფარგლებში, რა თქმა უნდა, შევხვდით პროფესორებს და სტუდენტებს, მათ წარმოგვიდგინეს ისეთი ინოვაციური პროექტები და პროგრამები, რომელიც მათ შექმნეს აქ სწავლის დროს და რომელიც ქმნის თანამედროვე საქართველოს მომავალს.